ეხლა შეგაჭრიდებთ ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავ სალონში, რომელიც მდებარეობს ძველ თბილისში. სალონში მინიმუმი ღირებულება სუვენირის იწყება 10 ლარიდან. აუცილებლად ესტუმრეთ ადგილს. მანამდე კი გავისაუბრებით ხატვარს, თავად სალონის მფლობელს ირინკა ხარაგბიშვილს. უკვე 8 წელია არის ეს სალონი. აქ ყველაფერი ჩემი გაკეთებული, ანუ ინტერიერი, აქ არის ჩემი ნამუშევრები და ჩემი მეგობრების ნამუშევრები. ვენაში ვიყავი, პირველად როცა ვიყავი, გავაკეთებ დიზაინი, რაღაც შენობის რა და ინტერიერი უпростоრად და აი ეს იქიდან ჩამოვიტანე და ეს მიუძღვენია ეს კარა და ავსტრიას. რაღაცა ამბავს ყვები. ყველას თავისი ამბავი აქვს. სულ მუშაობს ზამთარშიც, ზაფხულშიც, როცა სეზონია, როცა არ არის სეზონი და აი მართლა ძალიან მიხარია, რომ ყველას მოწონს განსაკუთრებით ჩემი გალერეა. აღნიშნავენ, რომ რაღაც კაი ენერგეტიკა არის. იცი რა, აქ შიგნითაც ის არის, აი ხა განახებ. შიგნითაც მთელი ისტორიაა. ხო, მარტო გარედან არა. შიგნითაც ლამაზია და გარედაც ლამაზია და ეს მინანქარია, ეს რაღაცა მძივები. ესენი ამერიკაში იყიდება ძალიან ხშირად. აი, დაკვირვებული ვარ. ხო და რაღაც მინდა რომ ლამაზი იყოს რა. არაფერს არ გავდეს და აქ რაც არის, ეს არის გიორგი ტაბლიაშვილი. ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ეს არის მეგი გვენეტაძე. ეს არის ლევან ბუჯიაშვილი, აი რუსთაველზე რო არის მაგის ქანდაკებები, ჩემი მეგობარი და საერთოდ სამაყო მეგობრები მყავს, ვინც აქ არიან. ხო, აი ჩიტები და ქალები ძირითადად რაც მე მომწონს. ნახატები ჩემი არის შერეული ტექნიკა, ვიყენებ რამდენიმე ტექნიკას. რო ვხატავ, ამით ვლაპარაკობ, ახლა აი მოროკოში ვიყავი და ნუ ისე აღვთოვანდი, იქ არის ერთი ესეთი ქალაქი, შეფშაუენი ქვია ამ ქალაქს, ცისფერი ქალაქი, ნუ სასწაული. და აი დავხატე ჩემი თავი იქ. ესეც სუმხატვრები არიან, ესეთი ცნობილი მხატვრები თბილისში და მარი ჩხარტიშვილი მაგალითად გადასარევი მხატვარი, ვახო მეგრელიშვილი, თანდილა თავართქილაძე, ესენი ზაქარიან და ბადურაშვილი, ნოდარ ბადურაშვილი, ესეც ძალიან საინტერესო და კაი მხატვარია. სიყვარულის ნივთები არის და ყველაფერს მოძებნია. ძალიან კარგი ისინი მყავს ავტორები. კერამიკური ნამუშევრების, ძალიან მოწონთ ტურისტებს. ეს ჩემი გაკეთებული ფილებია ქართულ თემებზე, ხო. ეს არის ძალიან სასაცილოა და კაფელია, რომელიც აღარ არსებობს, ეს არის ჩეხური, ძველებური.